იყო ბატონი ზაქარიას მხრიდან. მოგესალმებით დიანა. პირველ რიგში თუ ვიმეზე უნდა იყოს ივანიშვილი გაბრაზებული, უნდა იყოს საკუთარ თავზე. იმიტომ რომ გუშინ ჩვენ არათუ ფარისევლობა ვიხილეთ უმრავლესობის მხრიდან, არამედ მავნებლობაც, იმიტომ რომ როცა თუ აპარაკობთ UNICEF-ის კვლევაზე, რომელიც შირმად გამოიტანეს და საქელიკოდ გახადეს, იმიტომ რომ ყველამ დავინახეთ, რომ ეს იყო უბრალოდ ტყუილი, უნდა ვიცოდეთ და საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რა კვლევაზეა საუბარი. ამ კვლევაში მართლა კატასტროფა წერია. წერია ის, რომ საქართველოში უკანასკნელ წლებში გაზრდილია უკიდურესი სიღარიბე. რომ გაზრდილია სიღარიბე და ამის მიზეზად UNICEF-ის ეს კვლევა ასახელებს ძალიან ნელ ეკონომიკურ ზრდას და ძალიან დიდ ინფლაციას განსაკუთრებით მედიკამენტებზე. ანუ ფასების ზრდა, ნელი ეკონომიკური ზრდა და შესაბამისად ის მთელი ვითომ რეფორმები, რომელზეც ახლა ბატონი ქუცნაშვილი საუბრობდა, სწორედ ამ რეფორმების შედეგია ეკონომიკის შენელება. ჩვენ ხედავთ საბანკო სექტორიდან დაწყებული და დამთავრებული. არის გამოყენებული, ანუ გამოყენებულია პრემიერის საკრიტიკოდ თუ არა, პრემიერის საკრიტიკოდ არა, უბრალოდ ადგნენ